14 ოქტომბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია კვართისა საუფლოისა და სვეტისა ღმრთივრწმინვალისა და მირომდინარისას დღესასწაულს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საღამოს ლოცვა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში, საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ, წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის მიზნით ტაძრის ეზოში ღვთისმსახურების დაწყებამდე მომლოცველებს თერმოსკრინინგი ჩაუტარდათ. გარდა ამისა, თითოეულ მათგანს პირბადეებს ურიგებდნენ და ხელებს სადეზინფექციო ხსნარით უმუშავებდნენ. აღსანიშნავია, რომ ხვალ 14 ოქტომბერს სვეტიცხოვლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში საზეიმო წირვას უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე აღავლენს. სადღესასწაულო წირვა დილის 10 საათზე დაიწყება. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, ტაძართან მისასვლელად მანქანის საშვები საჭირო არ იქნება. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის მიზნით ტაძრის ეზოში მომლოცველებს თერმოსკრინინგი ხვალაც ჩაუტარდებათ. საქართველოს საპატრიარქოს განცხადებით აუცილებელია ყველას ჰქონდეს პირბადე და დაცული იყოს დისტანცია. მალიში რადიკალური ისლამის მიმდევრების მიერ დაახლოებით 4 წლის წინ გატაცებული შვეიცარიელი პროტესტანტი მისიონერი ბეატრი შტეკლი მოკლეს. აღნიშნულ ინფორმაციას ალპების კონფედერაციის ფედერალური დეპარტამენტი არცელებს. დანაშაულზე პასუხისმგებლობა ეკისრება მალიში მოქმედ ერთ-ერთ ტერორისტულ დაჯგუფებას, რომელსაც მჭიდრო კავშირი აქვს ალ-ქაიდასთან. აღსანიშნავია, რომ ბეატრი შტეკლი თავიდან ბაზელის მისიის წევრი გახლდათ. ეს არის შვეიცარიაში დაარსებული პროტესტანტული საზოგადოება, რომელიც 1812 წლიდან მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ქრისტიანობას გადაგებდა. 2001 წლიდან ბაზელის მისიამ ფუნქციონირება ოფიციალურად შეწყვიტა და თავისი საქმიანობა ორგანიზაცია მისია 21-ს გადააბარა. ტერორისტების მიერ მოკლული პროტესტანტი მისიონერი ბოლოს სწორედ ამ ორგანიზაციის წევრი იყო. როგორც ცნობილია, შვეიცარიელი მისიონერი მალის ერთ-ერთ პატარა ქალაქ ტომბუკუში ცხოვრობდა. 2012 წელს ტერორისტებმა ის პირველად გაიტაცეს, თუმცა მალევე გაათავისუფლეს. მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარიის ხელისუფლება მისიონერს მალიში მოღვაწეობა ოფიციალურად დაუკრძალა, გათავისუფლებიდან მალევე ის კვლავ ქალაქ ტომბუკუში დაბრუნდა და თავისი საქმიანობა გააგრძელა. 2016 წელს მისიონერი მეორედ გაიტაცეს. ამის შემდეგ ტერორისტებმა გაავრცელეს ვიდეო რგოლი, რომელშიც ქალს ბრალი ისლამის შეურაცხყოფაში დასდეს და აღნიშნეს, რომ ასეთ ქმედებას არ აპატიებდნენ. აღსანიშნავია, რომ ბეატრი შტეკლი ერთადერთი უცხოელი არ არის, რომელიც მალის ტერორისტული დაჯგუფების წევრებმა გაიტაცეს. ამ დროისთვის ბოროტმოქმედთა ტყვეობაში უცხო ქვეყნის 5 მოქალაქე რჩება. მათ შორის არიან 82 წლის ავსტრალიელი ქირურგი არტურ კენეტ ელიოტი, ამერიკის შეერთებული შტატების ჰუმანიტარული მისიის წევრი ჯეფრი ვუდკი, კოლუმბიელი კათოლიკე მონაზონი გლორია სესილია ნარვაესი, ასევე გერმანიისა და რუმინეთის მოქალაქეები. ხუთი წლის განმავლობაში სისტემატური ვარჯიში სიცოცხლეს მნიშვნელოვნად ახანგრძლივებს. ასეთია ნორვეგიის ზუსტი და ტექნიკური მეცნიერებების უნივერსიტეტის მკვლევართა დასკვნა. აღნიშნულ ინფორმაციას სამედიცინო გამოცემა British Medical Journal არცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ექიმების მიერ ჩატარებულ კვლევაში დაახლოებით 7000 მოხალისე მონაწილეობდა. მათი ასაკი 70-დან 77 წლამდე მერყეობდა. მეცნიერებმა ცისპირები ორ ჯგუფად დაჰყვეს. პირველ კატეგორიას კვირაში 2 დღე, დღის განმავლობაში 4-ჯერ 4-წუთიანი ვარჯიშების შესრულება უწევდა. მეორე ჯგუფის წევრები კი კვირაში 2-ჯერ გადაბმულად 50 წუთს ვარჯიშობდნენ. 5 წლის შემდეგ იმ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც სისტემატური ფიზიკური აქტივობით იყვნენ დაკავებულნი, ბევრად უკეთესი იყო, ვიდრე მათი, რომლებიც მეც, მაგრამ ნაკლები ინტენსივობით ვარჯიშობდნენ. აღნიშნული კვლევის დაწყებიდან 4 წლის შემდეგ პირველი ჯგუფის წევრებიდან მხოლოდ 3% გარდაიცვალა. მაშინ, როდესაც მეორეში სიკვდილიანობა ნობის მაჩვენებელმა 6% შეადგინა. აღნიშნულ კვლევაზე დაყრდნობით მეცნიერები მივიდნენ დასკვნამდე, რომ ინტენსიური ფიზიკური აქტივობა ადამიანის სიცოცხლეს მნიშვნელოვნად ახანგრძლივებს.